ქუთაისის სასკოლო თეატრალური ფესტივალი ინოვაცია 2015 საზე იმოვითარებაში დღეს გაიხსნა. ფესტივალი ტრადიციულია და მეექვსე დეწყობა. ინოვაცია 2015-ში მონაწილეობას ქუთაისის 20 საჯარო სკოლასთან ერთად თერჯოლისა და სამტრედიის სკოლებიც იღებენ. სპექტაკლებში მონაწილე მოსწავლეებს კომპეტენტური ჟიური შეაფასებს, რომელსაც უცვლელად წელსაც ნიკა წულუკიძე ხელმძღვანელებს. თეატრალური ფესტივალი დღეს სასკოლო ახალგაზრდულმა დასმა გახსნა. მარჯანიშვილებმა ლაშა თაბუკაშვილის სპექტაკლი ათვინიერებენ მიმინოს წარმოადგენს. სასკოლო თეატრალური ფესტივალი გაიხსნა გრანდიოზულად და გახსნა ლაშა თაბუკაშვილის პიესით ათვინერებენ მიმინოს, რომლის რეჟისორი თორნიკე მარჯანიშვილი იყო და თქვენ ძალიან კარგად ნახეთ ის სიხარული, ის აღმაფრენა, ის დიდი ბედნიერება, რაც აი ამ ფესტივალს ახლავს თავს. თან მე მინდა ყველას დიდი მადლობა უთხრა, ყველა ადამიანს, ვინც სასკოლო თეატრალურ ფესტივალში არის ჩართული. ეს ფესტივალი არის საბადო თეატრალური უნივერსიტეტისათვის და აქ მოდიან უკვე პროფესიულად ჩამოყალიბებული, შეიძლება რაღაცა ნიშანთვისებები და უნარჩვები ბოლომდე არ აქვს გამომუშავებული, მაგრამ თავიანთ პროფესიაში უზომოდ შეყვარებული ადამიანები. მე ძალიან მიხარია, რომ კიდე ერთხელ ჩამოვედი ჩემ საყვარელ ქუთათურებთან სტუმრად და მგონია, რომ წინ არაერთი სიურპრიზი გველოდება. ამიტომ უსურვებ ყველას წარმატებას და გამეხარდება, რაც მე თავს ეყარება თეატრი და სკოლაში სწავლის ყველაზე ძვირფას პერიოდს დაუთმობს თეატრალურ ხელოვნებას. რა ვიცი, ველოდები, ძალიან მიყვარს ახალგაზრდები და მიხარია, რომ შემიძლია რაღაცა პატარა შეფასება, შესწორება, რაღაცა ურჩიო, რა ვიცი, მე მგონი, რომ ძალიან კარგი იქნება მომავალშიც.